დამაცადე. ნატყვიარში დავიფინო ბალახი. კვლავ ვიხილო მთები ქარში ჩემგან გადანალახი. გაგიტაცო. ლურჯამალი მიგვაფრინდეს მალვითა. მომკიოდეს შენი ქმარი ასი მეომარითა ასავ კრავ. და ას მივაწვენ სისხლს გავუშვებ ხვარადა. ჩემს მეგობარ ხეს მივახცე. დოც ვიფარებ ფარა და ბაგე მალო. ვერ დამალო. კოცნას მაინც დავაჩენ. ერთი წუთით შენს შავ დალალს ბალახებში გავაფენ მერე მომწვდნენ. მერე მნახო. ახარ მედარდებოდეს. გადამკრან და გადამჩეხონ ხმალი. მიწას წვდებოდეს. ბევრჯერ ულესე შავიდანა. ბრაზით და გახელებით სისხლმა ბევრჯერ გადანამა ჩემი თეთრი ხელები უფრო ბევრჯერ ღიმის ჩენით ვზიდე გულის ტკივილი ახლაც ახსოვს ღამეს ჩემი არწივული ყივილი და სიკვდილმა ჩემთან ახლოს ბევრის თვალი მოფისა თებსაც ახსოვს ქარსაც ახსოვს ექო ჩემი თოფისა დამაცადე შავ ღამეში დაგილეწო კარები მოვიხვიო შენი ეშხი შენი შმაგი მკლავები მერე მომწვდნენ მერე მნახო აღარ მედარდებოდეს გადამკრან და გადამჩეხო ხმალი